ვაშლი სუპერხილად ითვლება. იგი ჩვენი ჯანმრთელობისთვის აუცილებელი და სასარგებლოა, რადგან მას განსაკუთრებული თვისებები აქვს. ეს ხილი ორგანიზმში გაწმენდის, დასუფთავების ფუნქციას ასრულებს. პექტინი ნაწლავში ახდენს ნივთიერებათა ცვლის პროცესის აქტივაციას და მავნე პროდუქტებს, მძიმე ლითონებს, რადიონუკლიდებს, ტოქსინებს გამოდევნის. სწორედ ამიტომაა გახეხილი ვაშლი ფაღარათის წინააღმდეგ მებრძოლი არაჩვეულებრივი აპრობირებული მეთოდი. მინერალებიდან ვაშლი შეიცავს კალიუმს, ფოსფორს, კალციუმს, მაგნიუმს, ნატრიუმს და განსაკუთრებით დიდი რაოდენობით რკინას. ვიტამინებიდან C, E, B1, B2, B6 ვიტამინებს, კაროტინსა და ფოლიუმის მჟავას. ვაშლი მიჩნეულია ერთ-ერთ მძლავრ ანტიოქსიდანტად, რომელიც ფილტვებს თამბაქოს კვამლისა და ჰაერში არსებული მავნე ნივთიერებების ზემოქმედებისაგან იცავს. 10,000 ადამიანის შესწავლით გაირკვა, რომ ის, ვინც უფრო მეტ ვაშლს მიირთმევდა, 50%-ით ნაკლები შანსი ჰქონდა ფილტვის კიბოს განვითარების. ხილის ამ სახეობაში შემავალი ბიოლოგიურად აქტიური ნივთიერებები ამცირებს ათეროსკლეროზის განვითარების რისკს, ასევე სისხლში ქოლესტერინის დონეს. ადამიანი, რომელიც დღეში ორ ვაშლს მიირთმევს, 16%-ით შეამცირებს სისხლში ქოლესტერინს. ვაშლის წვენი აჯანსაღებს გულ-სისხლძარღვთა სისტემას, სასარგებლოა გონებრივი შრომით დაკავებულთათვის. თუ საუზმემდე ყოველ დღე ორ ვაშლს მიირთმევთ, გულის დაავადებათა განვითარების რისკს 20%-ით შეამცირებთ. ვაშლის კანის ექსტრაქტის მიღების შემდეგ ღვიძლის კიბოს რისკი 57%-ით მცირდება. ეს სასარგებლო ხილი რეკომენდებულია ავიტამინოზის, ანემიის, მწვავე კოლიტის და ენტეროკოლიტის, გასტრიტის, ათეროსკლეროზის, ჰიპერტონიული დაავადების, ქოლეცისტიტის, ნიკრისის ქარის, რევმატიზმის, შარდკენჭოვანი დაავადების, დამწვრობის სამკურნალოდ. ვაშლი რეკომენდებული არ არის კუჭისა და 12 გოჯა ნაწლავის წლურის დროს. ფრანგმა მკვლევარებმა დაადგინეს, რომ ფლავონოიდი, რომელიც მხოლოდ ვაშლში გვხვდება, იცავს ქალებს ოსტეოპოროზისგან და ზრდის ძვლების სიმკვრივეს. მკვლევები ასევე ადასტურებს, რომ ის ბავშვები, რომელთა დედები ორსულობის პერიოდში ბევრ ვაშლს მიირთმევდნენ, ნაკლებად დგანან ასთმის რისკის წინაშე. ვაშლში არსებული პექტინი ორგანიზმში ინსულინის საჭიროებას აქვეითებს და მონაწილეობს დიაბეტის მართვაში. ვაშლის კურკაში ძალიან დიდი რაოდენობით არის იოდი. თუ 5-6 ცალ ვაშლის კურკას მიირთმევთ, სრულად შეივსება იოდის დღეღამური მოთხოვნილება. ნუ გაფცვნით ვაშლს. კანი ასევე უფრო მეტ ანტიოქსიდანტებს და ბოჭკოს შეიცავს ვიდრე რბილობი. ერთი საშუალო ზომის ვაშლი დაახლოებით 80 კალორიას შეიცავს.